განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საჯარო სკოლების დირექტორთა შესარჩევ კონკურსს ხადებს. კონკურსში მონაწილეობის უფლება აქვთ მხოლოდ დირექტორობის სერტიფიკატების მქონე პირებს. განაცხადების შევსება 16-დან 19 თებერვლამდე იწარმოებს. კონკურსანტებს საშუალება ექნებათ მონიშნონ ის სამი სკოლა, სადაც კონკურსში მონაწილეობის სურვილი აქვთ. ასევე არ არის შეზღუდული ერთხელ მონიშნული სკოლის შეცვლა. თელავის მუნიციპალიტეტის მასშტაბით დირექტორთა შესარჩევ კონკურსში 4 სკოლა ჩაერთვება: თელავის მეექვსე საჯარო სკოლა, რუისპირის, გულგულისა და კისისხევის საჯარო სკოლები. ელექტრონული რეგისტრაციისთვის სავალდებულო დოკუმენტებია პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, ფოტოსურათი და სხვა. ამ ადამიანებს უფლება აქვთ მონიშნონ სამი სკოლა და მე შეირჩევა ალბათ თქვა, რომ ეს სკოლაში მოხდება მათი მონაწილეობის მიღება, სადაც სამეურვეო საბჭოს მიერ იქნება არჩეული ესა თუ ის კანდიდატი. 4 სკოლაში არის ვაკანსია, ეს არის თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ კისისხევი, სოფელ გულგურის და სოფელ რუისპირის საჯარო სკოლები და ასევე ქალაქ თელავის მეექვსე საჯარო სკოლა, სადაც არ არის არჩეული დირექტორი. დანარჩენი ყველგან ჩვენ ყავს უკვე არჩეული და ასე ვთქვათ, უკვე მოქმედი დირექტორები.